ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება მედიის წინააღმდეგ. ქართული ოცნება მთავარ არხს უჩივის. სარჩელი კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში ირაკლი კობახიძემ მოამზადა. განხილვა 31 დეკემბერს შედგება. დავა პოლიტიკურ რეკლამას ეხება საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურის წინ. მთავარმა არხმა უარი განაცხადა ყველა სუბიექტის, მათ შორის მართველი პარტიის უფასო პოლიტიკური რეკლამის განთავსებაზე. ტელეკომპანიაში ამბობენ, რომ ამით ქართული ოცნების ინტერესები არ დაზარალებულა, თუმცა ახალი გამარჯვებული ძალა კრიტიკულ მედია შურისძიებისთვის უტევს. მთავარი არხის წინააღმდეგ დაწყებულ მორიგ თავდასხმას ჟურნალისტთა ეთიკის ქარტიაც სწავლობს. დაინტერესება ანგარიშწორების მიმართ დღეს ერთპარტიულ პარლამენტშიც ვერ დამალეს. სუდის აქციები მაშინ არ ჩაიბინა იგივე მენეჯმენტმა. ცუდად მოქცევის გამო ქართულმა ოცნებამ მთავარ არხს მარეგულირებელ კომისიაში უჩივლა. იმის გამო, რომ გაყალბებული არჩევნების მოტივით კრიტიკულმა მედიამ უფასო პოლიტიკური რეკლამა ეთერში არ გაუშვა, მართულმა გუნდმა მთავარი არხი კანონ დარღვევაში დაადანაშაულა და სასამართლო დავის წამოწყებაც არ გამორიცხა. ხელისუფლების ლიდერები არც კი მალავენ, რომ ქართულ ოცნებას წენა მთავარი არხის მენეჯმენტის და კერძოდ ნიკა გვარამიას მისამართით ჯერ კიდევ რუსთავი ორის პერიოდიდან მოყვება. იგივე მენეჯმენტი რუსთავი ორში იყო, როდესაც ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ზედმეტ სპეკულაცია არ მოყოლოდა, როდესაც აბსოლუტურად უკანონოდ არ გაუშვა ქართული ოცნების რეკლამა. ან მეორე დაარღვის მსგავსი მოთხოვნა უკვე მთავარ არხზე, ამ შემთხვევაში უკვე აქ ბუნებრივად ჩვენ ჩავთვალეთ აუცილებლად, რომ შეგვეტანა საჩივარი მარეგულირებელში და არ გამოურიცხავთ ასევე სასამართლოში სარჩელის შეტანას, ძალიან მძიმედ დაუშვება. საჩივარი კომისიაში ქართული ოცნების სახელით ირეკლი კობახიძემ დაწერა, სადაც ოცნების ლიდერი უთითებს, რომ არხმა საარჩევნო კოდექსი დაარღვია. ქართული ოცნება მარეგულირებელი კომისიისგან, რომ სადამსჯელო ღონისძიებას ელოდება, არ უკვირთ არხის იურისტებს. თამთა მურადაშვილი ამბობს, რომ არხმა კონსტიტუციით მინიჭებული აზრის გამოხატვის თავისუფლების უფლებით ისარგებლა და უარი რეკლამის განთავსებაზე არამხოლოდ ქართულ ოცნებას, არამედ ყველა პოლიტიკურ ძალას უთხრა. არ დაზარალებულა პარტია ამით, მაგრამ იმიტომ, რომ მათ უნდა დემონსტრაციულად კრიტიკული მედიის დაშჯა, რა თქმა უნდა, კომისიას აუცილებლად დემონსტრაციულად დაგუშვეს 31 დეკემბერს ახალწელს. მთავარი არხის წინააღმდეგ დაწყებულ მორიგ შედევა ჟურნალისტთა ეთიკის ქარტიაც სწავლობს. ორგანიზაციაში წინა შემთხვევას იხსენებენ, როდესაც საარჩევნო პერიოდში გაშვებული რეკლამის გამო კომისიამ არა საარჩევნო კოდექსით, არამედ მაუწყებლის შესახებ კანონით ხელმძღვანელა და არხი 58000 ლარით დააჯარიმა. ქარტიაში მაუწყებლობის შეჩერების მცდელობის რისკებსაც ხედავენ. იმ შემთხვევაშიც კი თუ დაადგენს დარღვევას, მნიშვნელოვანია, რომ ამ დარღვევაზე მოხდეს შესაბამისი სანქციის განსაზღვრა და ეს არ იყოს მაუწყებლობის შესახებ კანონით, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ მაუწყებლობის შესახებ კანონი ითვალისწინებს ყველაზე დიდ სანქციებს, მათ შორის ითვალისწინებს ავტორიზაციის შეჩერებასაც. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ განმარტება გაკეთდეს სწორი. კრიტიკული მედიის განეიტრალების მორიგ მცდელობას ხედავენ. ამ დავის უკან მედია ექსპერტები და ამბობენ, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია ამ ბრძოლაში ქართული ოცნების მთავარი იარაღია. სპეციალისტები რუსთავი ორის საქმეს და მედია მენეჯერების წინააღმდეგ დაწყებულ სამართლებრივ დავებსაც იხსენებენ და ელოდებიან, რომ არჩევნების შემდგომ ქართული ოცნება ზეწოლას მის მიმართ არალოიალურ მედია საშუალებებზე კიდევ უფრო გააძლიერებს. როდესაც ამ პროცესში ერთი შეხედვით დამოუკიდებელი ინსტიტუტები, როგორც არის მარეგულირებელი, ჩართულია როგორც ინსტრუმენტი, ეს არის ალბათ შეშფოთების საგანი, იმიტომ რომ ერთი მხრივ უნდობლობა არსებობს ამ ინსტიტუტის მიმართ და მეორე მხრივ ის ასრულებს პოლიტიკურ დაკვეთას. მესამე ვადით მართველობის ბოლო უკანასკნელი მიზანი არის სწორედ ეს ოპოზიციური პარტიები და ტელევიზიები, მათი განეიტრალება, განადგურება. ამიტომ ყველაფერს აკეთებენ და ყველაფერს გააკეთებენ. მთავარი არხის წინააღმდეგ ქართული ოცნების საჩივარს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია 31 დეკემბერს განიხილავს.